აბა რა, ყოველთვის საინტერესოა ჩვენი გადაცემა რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად, თან როცა გადაცემა გრძელდება 2-3 საათი და მე ძალიან მიხარია, სურს წარმოგიდგინოთ ჩემი გადაცემის მორიგი სტუმრები და ფაქტიურად აი ამ ჩართვი დასრულდება დღევანდელი ჩვენი რადიო დუეტი. უნიჭიერესი, უმშვენიერესი მარიამ ელიეშვილი, დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის და ასევე გვესტუმრა გელა ტაბაშიძე, დიდი მადლობა თქვენ პირიქით ჩვენთან მობრძანებისთვის. ახალი სიმღერისთვის გიტარას ხედავთ, გვექნება ლაივი, ცოცხალი შესრულება და ჯერ მითხარით, როგორია წინა საახალწო განწყობა, მეგობრებო, იმიტომ რომ აი ნელ-ნელ უკვე ვაცილებთ 2022 წელს. აი თაკო, პირველ რიგში ძალიან მიხარია შენთან სტუმრობა, მიხარია რომ ჩემს ძალიან კარგ მეგობართან, გელასთან ერთად ვარ და მადლობა მას. გილოცავთ დამდეგ შობა ახალ წელს და რა ვიცი, აი საახალწლო განწყობით ვართ ჩვენც, ვემზადებით უკვე ჩვენი პროფესიიდან გამომდინარე დატვირთული პერიოდისთვის და განწყობაც შესაბამისია, ამაღლებული როგორც შეგვეფერება. ძალიან კარგი. ეს გასაგებია, რომ ამაღლებული განწყობით ვეგებებით ახალ წელს. საცობები ღვლის ოღონდ ძალიან. ხო, საცობები მანამდე ხომ ღვლიდა და ეხლა უფრო დაღლილები შეხვდებით ახალ წელს. ამიტომ 3 საათი, ამიტომ გაგრძელდა დღეს. ხო, ესე იგი მე უნდა დავიბარო ჩემი სტუმრები 12 საათზე და საათზე მოვალთ. კარგი, და ეხლა იცი რა მინდა, ანუ გასაგებია, რომ ეს ამაღლებული განწყობა გვიხარია 2023 წელი, მოდის კურდღლის წელი. ნუ არ ვიცი, იცი იწერება, რომ შავი კურდღელიო, ლურჯი კურდღელი, ნუ მოკლედ კურდღელი კატა მოდის. ხო და თუ ეცნობით ხოლმე აი ამ ყვითელ პრესას, მსგავს ინფორმაციებს ამ აღმოსავლურ კალენდართან დაკავშირებით და ითვალისწინებთ თუ არა, ანუ შემოქმედებით სიახლეებზე შემდეგში ვისაუბროთ. ანუ ეხლა მაინტერესებს ეს მომზადება ახალი წლისთვის, არის თუ არა შენთვის საყვარელი დღესასწაული და მსგავსი მომზადება თუ ხდება, რომ კურდღელი ვიყიდე სახლში, მოვთენ აძვისხე და ვიზრუნე საახალწლო სუფრაზე, ასე ვთქვათ. კი. ნაძვის ხე მოვრთე კი, ცოტა. აა, უკვე ესე იგი, ხო. კი, ცოტა ნადრევად მოვრთე, თუმცა რომ არ მოგატყოთ, აი სხვისგან ვიგებ ხოლმე რომელი წელი, რისი წელი მოდის და აი ახლობლებისგან თუ გავიგებ, რა გავითვალისწინოთ, რომ მე ნაკლებად მივსდევ, ალბათ უფრო ჩემს თავზე მუშაობ და ყოველი წელი ერთნაირი განწყობით იწყება ჩემთვის, რომ რაღაცა სიახლეებით და საინტერესო მოვლენებით სავსე იყოს. კონკრეტულად არც იმას ვითვალისწინებ, რაფერი არის იმ წლის შესაბამისი და ასე რაც მე მიყვარს იმის და მიხედვით, ანუ ნაკლებად კი. ერთადერთი უბრალოდ აი რაშიც არ გამეგება იმაშიც კარგად, მაგრამ ვიცი ჩემი ზოდიაქოს ნიშნები და უბრალოდ ემთხვევა ეს ხასიათით ვიცი. დანარჩენი ზე დეტალურად არ ვარ გარკვეული, თუმცა უფრო კომპეტენტური ადამიანებიც არსებობენ და კარგია ალბათ, ვინც ჩვენზე მეტი იცის, იმათგან რაღაც რჩევები მივიღოთ, ალბათ უფრო სწორად შეგვიძლია წარმართო. თუმცა მე არა, შენ შემთხვევაში როგორ არის, როგორ ხვდები ხოლმე ახალ წელს და რაიმე ტრადიცია ხომ არ გაქვთ იგივე ახალ წელთან დაკავშირებით? ტრადიციულად, რა ვიცი, მუსიკოსი ხალხი სიმღერით და დაწყებით ზოგადად და რაც შეეხება ვითვალისწინებ თუ არა, მორიელი ვარ ზოდიაქოს ნიშნით და მივეჩვიე, რომ ჩემთვის უმეტესად კარგი ისე წყობა ხოლმე და რა ვიცი, ძირითადად არ ვითვალისწინებ ისე განსაკუთრებულად არაფერს. კარგით, ეხლა მაინტერესებს მარიამ, როგორ შეაჯამებდი 2022 წელს? ეხლა ჩვენ ვსაუბრობთ 23-ზე, მაგრამ როგორი იყო შემოქმედებითად ეს წელი შენთვის? რამდენად კმაყოფილი ხარ და ასე შემდეგ? 2022 წელი მე ვფიქრობ, რომ საკმაოდ აქტიური დატვირთული იყო მუსიკალურადაც. რამდენიმე სიმღერა ჩავწერე, რამდენიმე სიმღერის პრემიერაც იყო. ახლაც მიხარია, რომ ერთ-ერთი ბოლო გამოშვებული სიმღერის პრემიერა მექნება და საკმაოდ აქტიური და აი ნახვადი, აი თუ და თუ არ გამოვა, რეიტინგული სიმღერები დაიწერა, რომელსაც ძალიან მალევე აი მაგალითად სოციალურ ქსელებში, YouTube-ის პლატფორმაზე თვეების განმავლობაში ყველაზე მოსმენადი მუსიკა სიმღერა იყო. მოდი ერთ-ერთი გამოვარჩიე, ჩვენ თვითონ მე მახსოვს, აი რაღაცა წლების წინ იყო საუბარი ჩვენ ახლა ერთურს, კი ბატონო, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ აი ჩვენ ერთ-ერთი პრემიერა ვქონდა სიმღერა მიყარხარო, რომელიც დაპრემიერდა ჩვენს ეთერში და არანაკლებ მოთხოვნადია, მინდა ეხა თუნდაც ჩვენი გადმოსახედიდან, ჩვენი რადიოს გადმოსახედიდან ვისაუბროთ ამ სიმღერაზე, რომ ეს სიმღერა მართლაც, ანუ გაჟღერდა თუ არა, მართლა ძალიან მოთხოვნადი იყო და დღემდე ითხოვს მსმენელი. აი შენ როგორ შეაფასებდი ამ თემას და მართალი ვარ ხო? ანუ ალბათ მეთანხმები. შეთეორის, აი ჩემი ძალიან ბევრი ნაცნობი მეუბნება, რომ თითქმის ყოველი დილა რაღაც ამ სიმღერით იწყება და ასოცირდება უკვე ამ სიმღერასთან და ძალიან მიხარია თუ მსმენელი
ფენომენელმა შეიყვარა და სხვადასხვა აი მიყარხაროზე კიდევ ბევრად დიდი რეიტინგი დადო. დღევანდელ დღეს რაც უნდა რა სიმღერასთან დავაპრემიერო, ეს არის უფრო რიტმული, უფრო კავკასიური რიტმის, კავკასიური სტილის ამის ვიდეოკლიპიც გავაკეთე. სამწუხაროდ ცოტა დამიგვიანდა რადიო პრემიერა, მაგრამ ინტერნეტ პლატფორმაში ატვირთული არის და ძალიან ბევრი მილიონი აქვს უკვე. ანუ ჩვენ ახლა ეს შემდეგ ამ სიმღერამ მოკლე პერიოდში ძალიან დიდი ნახვადობა დააგროვა და ალბათ იმიტომ, რომ ჩემი აზრით ერთ-ერთი ფაქტორი ის იყო, რომ ვიდეოკლიპიც ბოლო პერიოდში არ მქონია გაკეთებული და რაღაც ის წითელი კაბით და წითელთან ასოცირებული ესეც სიმბოლური იყო და ასევე ალბათ რიტმმა და მელოდიამაც განაპირობა, რომ არის მარტივი ტექსტი სასიყვარულო და თან კარგ ხასიათს დააყენებს ადამიანს. ალბათ ყველაფერმა და შეიძლება ისიც, რომ ხშირ-ხშირა და ანუ საკმაოდ რაღაც პაუზებით უშვებ ხოლმე სიმღერებს და ეს ჯობია კიდე, ეს სწორიც არის, ესე ვიტყოდი კი. რომ ცოტა პერიოდი სჭირდება, რომ სიმღერა ადამიანს ჩაუშტეს. დრო, აბარა, ვაცადოთ სიმღერებს და პლუს კიდევ ხშირ-ხშირად მე ვფიქრობ, ისეთი ხარისხიანიც ვერ იქნება. თუ კი რაღაცა ადამიანმა არ იფიქრა, თუნდაც არ გათვალა და ასე შემდეგ. მოდით, ცოცხალი შესრულება შევთავაზოთ ჩვენს რადიო მსმენელებს და შემდეგ ვისაუბროთ უკვე საახალწო გეგმებზე და თავისთავად ამახალ სიმღერაზე. ეხლა როგორ სიმღერას წარმოგვიდგენთ ლაივში? მოკლედ უცებ ექსპრომტად რაც გადავწყვიტეთ, გოგიდოლიძის სიმღერა. ვუი მე გოგიცაბაძის პოპეტეთ სიმღერა, ტექსტი პეტრე გრუზინსკი, იმღერე რამე, იმღერე რამე ყველაფერი საყვარელი. მოდით ახლა ვისაუბროთ, ანუ წინასწარ არის თუ არა გაწერილი საახალწო კონცერტები, რაც შეგვიძლია რომ აღვნიშნოთ, იმიტომ რომ მე ვიცი რომ ახლა კოვიდამდე და შემდეგ კოვიდის პერიოდშიც მე მგონი როცა შეგეძლო და ახერხებდი, ანუ ქონდა გასვლითი კონცერტები და ამ ხრივ რა ხდება, რა შეგვიძლია რომ დავაანონსოთ, აღვნიშნოთ ექსკლუზივის სახით ჩვენს ეთერში. საბედნიეროდ რაღაც ბოლო პერიოდში შედარებით უფრო აქტიური სიტუაცია არის ჩვენთვის, უფრო მეტი ღონისძიება არის საქართველოს ფარგლებშიც, ფარგლებს გარეთაც და ახალწელსაც პირადად მე დასავლეთ საქართველოს რამდენიმე კუთხეში შეიძლება ახალი წლის პერიოდში ვიქნები. დაზუსტებული პასუხი კონკრეტულად შეიძლება რამდენიმეზე არის საუბარი, თუმცა ერთ-ერთ რეგიონში, დასავლეთ საქართველოში აუცილებლად მიხილავს მსმენელი. გელასაც დარწმუნებული ვარ, რომ გელა, შენი გეგმები როგორი არის? სად ხდები ახალწელს? მე როგორც იცით, კვინტეტი ურმულის წევრი ვარ. ამ წელს საკმაოდ დატვირთულები ვიყავით, ერთმანეთს მიწყობილი გასტროლები, ძირითადად გასტროლები. ასე და ახალწელს ად იქნება ურმული? ჯერჯერობით არ ვიცი სიმართლე გითხრათ, მაგრამ მომავალ წელს გვაქვს 30 წლის იუბილე და ის წელი უკვე დატვირთული იქნება. ო, იუბილესთან დაკავშირებით დარწმუნებულია, კარგი გრანდიოზული კონცერტიც უნდა იყოს, ხო, მოითხოვს იუბილე და 30 წელი. ტურნე და 30 წლის იუბილეს, 30 წლის გელა შეხვდება. მართლა? კარგი, და ისე მაინტერესებს, ანუ სიახლეები, სიმღერები არის ახალი, რაიმე ისეთ საინტერესო ჩაგული აღნიშნოთ, რომელზეც ახლა მუშაობის პროცესში ხართ? მუშაობის პროცესი სულ არის და სულ მიდის, მაგრამ ესე როგორც ასეთი, არ ვიცი, ჯერჯერობით არ ვიცი, თუ რამე იქნება აუცილებლად შეგვატყობინებთ. კი ბატონო, და მოდით ახლა მეგობრებო, სანამ დაგემშვიდობებოდეთ ორიოდე სიტყვით კიდევ ისევ და ისევ ახალ სიმღერაზე, ჩემი ერთადერთი ხარ ხომ ასია, ესე იგი ამ სიმღერამ ინტერნეტ პლატფორმა დაიპყრო და ახლა უკვე რადიო სივრცეში ექსკლუზივის სახით გაჟღერდება, ხო? ექსკლუზივის სახით აუცილებლად. და როდის დაიწერა, ჩაიწერა სად და ასე შემდეგ, მოგვიყევი. ეს სიმღერა დაიწერა მაისის ბოლოს, ივნისის დასაწყის პერიოდში და ძალიან მალევე ივნისის თვეში იყო ონლაინ ინტერნეტ პლატფორმებში ატვირთული, არა მარტო YouTube-ზე, არამედ Spotify, Apple Music-ი და ასე შემდეგ ყველა. მუსიკა, ტექსტი, არანჟირება, სტუდია? კი, ტექსტის და მუსიკის ავტორი არის ნონა მულაძე და ძალიან დიდი მადლობა. აი, ისევ და ისევ ხო მიყვარხაროს ავტორიც ხარ? კი, ზუსტად ერთ პერიოდში ამ ორივე სიმღერაზე ერთ პერიოდში ჰქონდა საუბარი და ორი განსხვავებული სტილის სიმღერა ავარჩი მისი შემოქმედებიდან. მიყვარხარო, რომელიც უფრო ლირიულია და ეს სიმღერა, რომელიც უფრო კავკასიური სტილის და რიტმის სიმღერაა. და კი, და იმედი მაქვს და ჩაიწერა ბექა გაბუნია სტუდიაში. დიდი მადლობა ასევე ბექას მუდმივად ჩემს გვერდით ყოფნასა და ესე აქტიურად ჩემს რეპერტუარში ძალიან მას ძალიან დიდი როლი აქვს და დიდი მადლობა მას მუდმივად ესე პროფესიონალურად
სტუმრად გაკეთებული არანჟირებებისთვის და აქაც ძალიან დიდი როლი აქვს მას ამ სიმღერის წარმატებულად წარმოჩენაში, იმიტომ რომ მარტო მხოლოდ მომღერალი ვერაფერს ვერ იზამს, თუ მუსიკალურად გაფორმება არ იქნება ზუსტად ისეთი, რაც ამ სიმღერისთვის არის შესაბამისი. ასე რომ ტექსტის და მუსიკის ავტორიდან დაწყებული, შემდეგ უკვე ვინც დაამუშავა, ამ ყველას დიდ მადლობას ვუხდი. და მათი დამსახურებაა და ჩვენი ერთობლივი საქმიდან გამოვიდა ის, რომ საზოგადოების დიდი ნაწილის მოწონება დაიმსახურა. კარგი, და ვიდეო რგოლზეც თქვათ ხომ ორიოდე სიტყვით, იმიტომ რომ როგორც აღნიშნე, მოხდა გადაღება ამ სიმღერაზე ვიდეო რგოლის და გვითხარი ვინი მუშავა და ასე. ვიდეო რგოლზე მოკლედ არიან ადამიანები, რომლებსაც გამოჩენა არ უნდათ, თუმცა მათ უნდათ რომ სრულიად მოულოდნელად გაიკეთებინათ ჩვენთვის ეს სიურპრიზი და ერთი ვიდეო გაიკეთებინათ დასამახსოვრებელი, რომელიც შესამისი იქნება. და მაგარია კეთილი საქმე. კიდე ძალიან დიდი მადლობა მითხრა მათ გადაუხადა. ეს არის საკმაოდ ისე მარტივი გულისხმობ იმას, რომ მხოლოდ მე ვარ იმაში კლიპში, თუმცა ულამაზესი ბუნების დამსახურებით და ალბათ ეს ფერთა შერწყმა და ეს არის მარტივი სადა ყოველთვის ისეთია, ჩემთვის პირადად მომგებიანია და თვალისთვის. ჩემი აზრითაც ფიქრობ, რომ ხანდახან ის არა გადატვირთული სიტუაციაც უფრო მეტად მომგებიანი არის, ვიდრე აი ძალიან დიდი, ხო, ანუ მგონია, რომ საბოლოო ჯამში ალბათ ნორმალური და კარგი გამოვიდა და დიდი მადლობა მათ ამ ყველაფრისთვის. და გადაღებული არის ეს გუდაური ყაზბეგის ტერიტორიაზე, ერთ-ერთ მთაზე. და რა ვიცი, გადაღების პროცესი ძალიან სახალისო იყო, ძალიან ერთ დღეში მოხდა, სხვადასხვაგვარად მეორე დღეს დამონტაჟდა და მესამე დღეს უკვე გამოვიდა YouTube-ზე და იქიდან ათვირთვიდან შემიძლია ვთქვა, რომ დაახლოებით თვე-თვენახევარი ალბათ ყველაზე სმენადი მუსიკა, ანუ საქართველოს პარკლებში ყველაზე სმენადი მუსიკა იყო, იმიტომ რომ ყოველდღე რომ შევდიოდი, ეწერებოდა რომ აი ნომერი პირველი პოპულარული სიმღერა ამ პერიოდში YouTube-ზე და იყო ძალიან მოულოდნელი, ძალიან მაგარი და ემოცია მქონდა ჩვენ ახლა ერთოდის შემდეგ არ მქონია ესეთი ემოცია, რომ აი მოკლე პერიოდში ხალხის დიდ ნაკად საეტაცებინა და მიხარია, რომ აი ეს ემოცია გამიმეორდა ამ სიმღერით. ძალიან კარგი, და ავტორი კიდევ ერთხელ მოვიკითხოთ, იმიტომ რომ ყოლას ერთად დამსახურება. და მოდით ახლა ჩვენი ეთერის მეშვეობი, სანამ დაგემშვიდობებოდეთ და ეს პოპულარულ სიმღერას გავაჟღერებდა უკვე რადიო სივრცეში, მიულოცეთ დამდეგი შობა ახალი წელი. თქვენს გულშემატკივრებს, არ დაიდარდოს მსმენელებს, მე მომილოცეთ აუცილებლად შენი თუნდა დამეწყო გილოცავ დამდეგ შობა ახალ წელს. მინდა რომ ეს წელიც ძალიან ლამაზი დასასრულით იყოს შენთვის, შენი მსმენელებისთვის, შენი საყვარელი რადიოსთვის და ყველა იმ ადამიანისთვის, რომლებსაც უანგაროდ უყვარხარ, იმიტომ რომ ზოგადად აი რატომ დაიწყეთ ამ სფეროში, ადამიანების სიყვარული არის ღმერთის ძალიან დიდი საჩუქარი. მათ ნამდვილად უანგაროდ უყვარვართ და უყვარ სავიანთი საყვარელი მომღერლები და დიდი მადლობა თითოეულ მათგანს, რომლებიც აი ამ ხელა სითბოს და სიყვარულს გამოხატავენ. აბა, ყველაფერი იწება ხალხით და ყველაფერი მთავრდება ხალხით. ასე ვიტყოდი მე. გილოცავ, ვულოცავ რადიო არ დაიდარდოს, მიხარია რომ ესეთ მხიარულ ნოტზე ალბათ ამ წელს შეიძლება ბოლო შეხვედრა იყოს, მაგრამ მომავალ წელს მე უკვე ვმუშაობ ახალ რეპერტუარზე და დავიწყებ ისე 2023 წელს ერთად. ვულოცავ ჩემს მსმენელებს ყველას, არა მარტო ჩემს მსმენელებს ყველას და იმედი მაქვს რომ 2022-ზე და წინა წლებზე ბევრად უფრო წარმატებული იქნება 2023. აქვს. მოდი გელა, შენც მიულოცე ახლა. ერთ სიტყვას უბრალოდ თელი გულით მიხარია და მინდა აღნიშნო აი თქვენს ეთერში, რომ მარიამის წარმატება ის, რომ როგორი უბრალოდ და საყვარელიც არის. ისევე იღებს ხალხი და ერთი უარყოფითი კომენტარი არ შემხვედრია, მიტანო გეთახები, უბრალოება არის თავარი ამ ცხოვრებაში. აი ამას გილოცავ. ძალიან დიდი ფაქტი. კი, მე ყოველთვის აღნიშნავ ხოლმე, რომ თუ ადამიანი პიროვნულად არ მიყვარს ბოდიში, რომ გაგაწყვეტინა, მე არც მის სიმღერა მომწონს და საერთოდ არც მილიონ ნახვები და არაფერი. თავარი არის ჯერ ადამიანობა და შემდეგ უკვე ის, რას აკეთებს ადამიანი და სწორედ აღნიშნე. ძალიან რთულია ჩვენ სფეროში, რომ ესეთი სიყვარული დაიმსახურო და მიარჩულოს. ძალიან დიდი მადლობა გავწითლე. გილოცავთ რადიო არ დაიდარდოს და მთელ საქართველოს ვულოცავ დამდეგ ახალ წელს. ბედნიერების წელი ყოფილიყოს და ყველაფერი ცუდი თუ რამე არსებობდა აქამდე დაგვეტოვებინოს წინა წლებში.
დიდი მადლობა. წარმატების და რეალიზაციის, რეალიზების წელი ყოფილი. თქვენც ასევე ბევრი წარმატებები და მადლობა ჩათამბობზანებისთვის. ჩვენ საღამოსაც 10 საათამდე ერთად ვიქნებით, რაც შეხება რადიო დუეს დასასრულს მივახვდეთ და მოდით მოვისმინოთ მარიამ ელიეშვილის ახალი სიმღერა ჩემი ერთად ერთი ხარ ექსკლუზივი ეკუთვნის არ დაიდარდოს მოისმინეთ, შეაფასეთ, შეიყვარეთ და გაილამაზეთ წინა საახალწო დღეები ამ ძალიან კარგი ლამაზი სიმღერით.